თვითოული სურათი არის განსაკუთრებული, საინტერესო და ძალიან გამორჩეული. Თუმცა სანამ ამ სურათების ავტორი მათ გადაღებას დაიწყებდა, ღვინის კომპანიაში დიზაინერად მუშაობდა და ერთშვენიერ დღეს გადაწყვიტა ყველაფერი შეეცვალა. ასეც გააკეთა, ადგა და ინდოეთში წავიდა, სადაც ორი თვის განმავლობაში უამრავი კარგი ფოტო გადაიღო. ინდოეთს სხვა ქვეყნები და სხვა ფოტოები მოყვა. Სხვათა შორის ამას წინათ მან ბავშვობის ოცნება აიხდიდა, როდესაც ტაილანდში წავიდა და პადონგი, ანუ ქალი ჟირაფი გადაიღო. ტაილანდში ის ასევე ერთი თვე ვეფხვებთან ერთად ცხოვრობდა. Თუ როგორ ამას მინდია მიდელაშვილი ახლა თავად მოგვითხრობს ის სტუდიაში, გვესტუმრა და სულ მალე მის საინტერესო ფოტოებსაც ვნახავთ. მოგესალმებით მინდია, დიდი მადლობა მომწანებისათვის, გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? კარგად, თავად. ესე იგი, მას შემდეგ რაც თქვენს გამოფენაზე ვიყავი, გადავწყვიტე, რომ აუცილებლად დამეპატიჟებინეთ სტუდიაში, იმიტომ რომ მართლაც რაღაცა განსაკუთრებული და არაჩვეულებრივი სურათები. საკმაოდ ესეთი თამამი გადაწყვეტილება, რომ როდესაც სამსახურში მუშაობ, უცებ ერთშვენიერ დღეს თქვა, რომ მე წავედი და წახვიდეთ ინდოეთში. რა თქმა უნდა, ყველაფერი გათვლილი იყო თავის მარშრუტებიდან, თავისი აბსოლუტურად ყველა ადგილი წინასწარ იყო დათვალიერებული გარკვეულ დონეზე, მაგრამ ინდოეთი ისეთი ქვეყანაა, რომ წინასწარ ვერამირ წარმოიდგენს, რაც არ უნდა ფილმი ნახოს, ფოტო ნახოს, ჩახვალ, მიხვდები, რომ შენ ნახე 1% და 100 კიდე სანახავი გაქვს და აქვს სრული შოკი, იმიტომ რომ მე დავიმართა ისეთი რაღაც, რომ არ ვიცოდი, რომელი ობიექტიდან დამეწყო გადაღები. ინდოეთში აი ბევრჯერ მსმენია, რა უმანდ როგორ წავალ ისეთ სიმინძურე, მე ვერც დავინახე, ეგ იმდენად ბევრი რაღაცა იქ დასანახი, რომ იმას ნამდვილად არ უნდა შეხედოს ადამიანმა დამერწმუნეთ. იმდენი ფერია, ყველაფერს დავირო დავარნებოთ. არა, თქვენ ნამდვილად დაბრუნდებით ისეთ შემართებით საუბრობთ ინდოეთზე. სახელმა ძალიან დიდი როლი ითამაშა. თვითონ მინდია ყველას ეგონა, რომ ეს იყო ჩემი ზედმეტი სახელი. ძალიან ბევრგან გააკეთეს ფასდაკლება თავისი ინიციატივით სახელის გამო. და რატო, რას ნიშნავდა? რამას ნიშნავს ინდურად თქვენი სახელი? რო ვეუბნებოდი, მე ვქვია მინდია, წერდნენ მ წერტილი და ინდია. მ ინდია. მისტერ ინდია, გამარჯობა, როგორ ჯანდები და ძალიან ისე გამოფენაზე დამირეკეს, იქ სასტუმროდა, სადაც ჩერდებოდი რაღაც პერიოდი, იმიტომ რომ ავტომატურად მეილიდან მიუვიდათ მათ ჩემი მოსაწვევი და ნუ ძალიან ისე ნახთოვანებულები და თვითონ სახელმა კარგად იმუშავა გამოფენის პერიოდშიც, მინდია, ინ ინდია და ესე ჩაჯდა უცებ. გასაგები, მისტერ ინდია, ესე იგი. შემდეგი ქვეყანა, რომელიც ეს ეკრანზე ხვდეთ, ეს არის ტაილანდი. თქვენ ბავშვობის ოცნება აიხდინეთ, როდესაც ეს სწორედ ეს ქალი ჟირაფი, პოგონთ ისინი ბავშვები არიან ჯერ კიდევ, გადაიღეთ. ტაილანდში როგორ აღმოჩნდა? როგორ გითხრათ, ეს იყო ძალიან დიდი ხნის ოცნება მართლა, ქალი ჟირაფები და ვეფხვების მონასტერი. ძალიან ადვილია ტაილანდში სურათის გადაღება. რადგან კაი პარალელის გავლება შეიძლება ინდოეთზე და ტაილანდზე, ორ ქვეყანას ერთად მოვიცავთ თუ პარალელს გავავლებთ. ინდოეთში ძალიან რთულია მაგათაც მუსულმანის გადაღება. ტაილანდში ძალიან ადვილია ნებისმიერის გადაღება, რადგან თვითონ სოფელში, როდესაც შედიხარ ძეგლის ერთთან, პირდაპირ თანხას იხდი გარკვეულს, რომელიც გაძლევს იმის საშუალებას, რომ არამი ხმა არ გაქცეს შენ და შესაბამისად იმუშავო მთელი დღის მანძილზე, რამდენი ხანი წინა დარჩი და იმუშავო. ესენი ფაქტიურად ტურისტებით ცოცხლობენ. აი, მაგრამ აი ინდოეთში, პაკისტანის საზღვართან, როდესაც უდაბნოში რაღაც სოფელი იყო, სადაც 3-4 სახლი იყო სულ, გადაღება დავიწყე. მომენტალურად შეტევაზე წამოვიდა ერთ-ერთი მანდილოსანი, რომელსაც ნუ იქ უკეთიათ ესეთი ხელბორკილები, ვერცხლის, ესეთი ჩუქურთმებით, ძალიან ამაზი და დიდი წვეტი აქვს ამასთან, ეს არის რაღაც თავდაცვის, რაღაც საბრძოლო იარაღივით მოკლედ და ნუ იქ გამაფრთხილეს, რომ არავითარ შემთხვევაში არ გადაიღო. Ну, შევთავაზით თანხა, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც უნიკალური სოფელი. ახლა ინდოელი წარმოიდგინეთ, რაღაც ღია ფერის კანი ქონდა და მწვანე თვალები, თელ ოჯახს, რაღაც ამის არ გადაღება არ შეიძლებოდა. Ну, გადაგიხდით პეთქი. რაც არ უნდა მითხრა, ჩემი ქმრის სიტყვა ყველაზე ძვირფასია და ჯერ ჩემ ქმარს კითხეო, შენი ქმარიც მოვა საღამოს. მაგრამ თქვენ გემოზე იმუშავეთ ერთ თვის განმავლობაში ვეფხვების მონასტერში და მოდით ახლა ერთად გადავინაცვლოთ და ვნახოთ ვეფხვები და არა მარტო ვეფხვები. და არა მარტო ვეფხვები. მე კიდევ ერთხელ შემოვნებით, ვნახავ ამ სურათებს, ერთხელ უკვე ნანახი მაქვს გამოფენა. საიდან დაიწყოთ? მოკვეთ აქედან. ქალი ჟირაფებიდან, ხო? თუ როგორ ეძახით თქვენ? ქალი ჟირაფი გრძელკისერა. გრძელკისერა. ძალიან ცნობილია თვითონ ესენი არიან. პადონგები, ხო? პადონგები კი. ტაილანდში არიან საკმაოდ ისეთი პოპულარულები, მაგრამ ისინი არ არიან ტაილანდიდან, ისინი არიან პიგმიდან. ნუ ტოლილებად ითვლებიან ფაქტიურად.
აქვთ. და დაბადებიდან მათ უკეთებენ პატარაობიდანვე იწყება და რაღაცა პერიოდში მე ამატებენ და ამ ძიმეს რაღაც 5 კილომდე აღწევს ხანდახან, იმიტომ რომ ძიმე მეტალია. აი ბავშვები რომლებსაც უკეთეთ, აი როგორ მაშვებიან ამით, როგორ ცხოვრობენ, ჩაგუებულები არიან ჩაულებრივად? Ну, იძულებით ეგუებიან ალბათ. ეს არის მათი შემოსავლის წყარო, რადგან თუ ეს არ იქნება, შესაბამისად ტურისტსაც ინტერესი არ ექნება, რომ შევიდეს მათ სოფელში. Და ნახოს ესენი და თქვით ყოველდღე ძალიან ბევრი ტურისტი სტუმრობს. Да, ყველაზე ძიმე აქ ის არის, რომ დანაშაულის შემთხვევაში მათ უბრალოდ ხსნიან. Ხო, რაღაც ეგ ისტორია ბევრჯერ მოვისმინე კი, მაგრამ თვითონ ის მოხსნილები ვნახე და აქვთა ესეთი თვითონ დაწკლულებული, აი ხლა ვიცის ძვალთან და კარგი, აღარ მოყვეთ ძალიან ძიმე. Мама სურათებია და სურათებზე ვისაუბროთ, საკმაოდ რაღაც ჩაულებრივ ცხოვრებაში ყავთ ისინი გადაღებული, ანუ ძალიან ახლოს ხართ მათთან. ვერაფერს ვერ ვიგებდი მათსას, ასევე ისინი ვერ იგებდნენ შევსოს, მაგრამ საუბრობთ ეს იყო ხელები, ჯესტებით, ქიმილით, რაღაცა მინიშნებებით, მაგრამ ვიცნობდით ერთმანეთს. რატომღაც მალავენ მაგალითად აი მობილურზე როცა საუბრობენ, ეს არაეგზოტიკურად ითვლება ალბათ. საუბრობენ მობილურზე? მოშორებით მიდიან თვითონ ესენი, ჩუმად საუბრობენ მობილურზე. აა, ანეგზოტიკური სურათი იქნება, ხალი ჟირაფები მობილურზე გადაღებული. ეს ხო ამას ვეძახი გზელკის არა ნეფერკის ძალიან ისეთი. ძალიან შთამბეჭდავი სურათია. გადავინაცვლეთ ვებხვებში. მე უნდა გამოგიტყდეთ, რომ როდესაც პირველად ვნახე ეს ნახატი, მე სურათი მეგონა რომ ნახატი იყო, იმიტომ რომ მართლა წარმოუდგენელია, რომ ესეთ სიახლოვეს, ესე ახლოდან გადაიღო ვებხვები სულად მათთვის ბუნებრივ მდგომარეობაში. ბევრს უშვება კითხვა, რატომ არიან ვებხვები ესე რამე ხო არ უკეთებენ, ხო არ ასმევენ ანაც. როდესაც იქ ხარ, ხვდები როგორ შეიძლება კავდეს ჩაკრული ვებხვი და გამოკვება ყოველდილით. ყოველი დილა იწყება ვებხების გამოკვებით. პატარა ბოკვერების, კი, რა თქმა უნდა. ჩაულებრივად ანუ ხელში იყვანდი. კი, მაგრამ გარკვეული ასაკის, მაგალითად ეხა ეს ვებხვი არის 1 წლის, მაგასთან მქონდა მისვლის უფლებაც. არ ქონდათ აი შიში, აი ესეთ ხლა არის, როდესაც ყვებავენ ვებხს. საწოვარათი ხდება მათი გამოკვება. ხო, ესენი არის ძალიან პატარები და შესაბამისად აი ეგეთი ასაკიდან არა, უფრო პატარებში ფრიცებით აჭიბებენ, ძალიან პატარებს ზრდიან და ანუ ერთ შენობაში ცხოვრობენ. არა, ეს არის ძალიან დიდი ტერიტორია, თვითონ ვებხვების მონასტერი არის რამდენიმე ჰექტარზე გადაჭიმული და თვითონ ეს ვებხვებიც აი სწორედ ეს არის, მე მგონია ეს კადრი. ვებხვების გალიები, ნუ განთავსებულია ასევე დიდ ტერიტორიაზე, რადგან დაახლოებით 60 ვებხვია უკვე მონასტერში. ვიდეოც თქვენი გადაღებულია? კი, ვიდეო გადავიკეთე, ეს საცდელი ვარიანტი იყო, ფოტოაპარატზე იყო ვიდეო კამერა დამაგრებული და შესაბამისად რასაც ვიღებდი, რა ფოტოსაც ვიღებდი, იგივე მიყვებოდა თვითონ ვიდეოს სახით, მაგრამ აი ხა შეცდომა დაუშვა თვითონ ბერმა თავი დაწია ვებხვზე ქვემოთ, არ შეიძლება ვებხვზე ქვემოთ იყო და იმედა წამოუხდა. ეს იწევს რაღაცა თვითონ ის ცხოველურ ინსტინქტებს აგვიძებს, არ შეიძლება ვებხვს გაუსწრო, არ შეიძლება აი ესე თვითონ ხა ამ ბერის გაზრდილი არის ეს ვებხვი და შესაბამისად ძალიან ახლოს არიან ერთად, მაგრამ ღამე მივიდა და მოფერება უნდა და გალიაში შეუყო თითი, თვითონ ხატავდა ეს ბერი ძალიან კარგად, მაგრამ იმის მერე ხელი გაუფუჭდა, იმიტომ რომ ეს თითი მოაჭამა. რაღაც შეცდომა დაუშვა, არსებობს ისეთი რაღაცები, რაც არ უნდა გააკეთო და შესაბამისად დისტანცია და ის არ გეშინოდათ, როდესაც იყავდით? იმდენად გულით მინდოდა, რომ აქ ვემუშავა, რომ საერთოდ შიშზე უფრო ნაკლებად ვფიქრობდი ვიდრე. ვებხვია, მინდია, ვებხვი. ეს ვებხვია, მაგრამ ნახა ის არ არის შეიძლება. მაგრამ თქვენ მინდია ხართ? ჯუნგლებში რომ შეხვდეს ისეთი ვებხვი არ არის ნამდვილად, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, არის კანონები, რომელთაც იწყებს შენ მონასტერში შესვლას, რომელთაც რა იყო კანონები? აი რასაკეთებით ეს? რაც ჩამოთვალე, არ შეიძლება სიტყვაზე გაუსწრო, ანუ ის გენერალია ბუნებით, არ შეიძლება თუ გაჩერდება, უნდა გაჩერდე, ერთი ნაბიჯი რომ გადაადგა გიყვენს. ძალიან ესეთი წესები აქვს თავისი. უვლიდით მათ? კი, აუცილებლად. სადღაც დილის 6-დან 12-მდე, ანუ იწყებოდა ტრაპეზი, მერე იწყებოდა ამების, ასე ვთქვათ, გალიების დასუსტება, თვითონ ვებხვის მოვლა, დაბანა. ანუ მე ვიყავი როგორც მომვლელი თვითონ მონასტერში, რადგან სხვანაირად მე არ მომცემდნენ უფლებას გადაღების.
Who got the Haramaki? That's a period of a hand portrait is Gadagabakinda, Hanuks or Bakinda. Amit of the Zalian did Surin Max Studio, she showed this Armatos, Gisur of the Merciam on a bit know how to wear Amkadarabish and Dex, Romelimagamu Penas.